კოლხეთის ეროვნული პარკი დასავლეთ საქართველოში მდებარეობს და შავი ზღვის აღმოსავლეთ სანაპირო სოლსა და პალიასტომის ტბის აუზს მოიცავს. ის კოლხეთის საერთაშორისო მნიშვნელობის მქონე ჭარბტენიანი ეკოსისტემების დაცვისა და გადარჩენის მიზნით შეიქმნა. დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი კოლხეთის ეროვნულ პარკში იმყოფებოდა და იქ არსებულ მდგომარეობას გაეცნო. დავინტერესდით, რა მომსახურებას თავაზობს კოლხეთის ეროვნული პარკი ვიზიტორებს და რა ვარყოფითი გავლენა იქონია კორონავირუსის პანდემიამ ვიზიტორთა რაოდენობაზე. აღნიშნულ თემაზე ჩვენთან ინტერვიუში კოლხეთის ეროვნული პარკის წარმომადგენელმა ნინო გუჯაბიძემ ისაუბრა. როგორც მან განაცხადა, პანდემიის გამო ვიზიტორთა რაოდენობა იკლო, თუმცა კოლხეთის ეროვნული პარკი COVID რეგულაციების სრული დაცვით ვიზიტორებს კვლავ ელოდება და სანაოსნო ტურებს პალიასტომის ტბის, პალიასტომის ბიჩორის და მდინარე ჭურიას ხეობის მიმართულებით დავაზობს. დაცული ტერიტორიების სააგენტოს ეკოტურისტული მომსახურებები 92 ადმინისტრაციული ერთეულიდან გარდა ხუთისა ყველაში ხორციელდება სრულფასოვნად. გამომდინარე მათ შორის კოლხეთის ეროვნულ პარკშიც, რა თქმა უნდა, ჩვენი სანაოსნო ტურებისთვის იდეალური პერიოდი ზაფხული მოდის, როცა კიდე უფრო ლამაზი ხდება ჩვენი ტერიტორია და როდესაც ჩვენი ვიზიტორები განსაკუთრებით გრძნობენ ამაზონეთის შეგრძნებას, რასაც მერე ადარებენ კიდე და მოიხსენიებენ ხშირად ჩვენს ტერიტორიებს. რა შეეხება COVID რეგულაციებს, რა თქმა უნდა, უსაფრთხოება ამხრივად ჩვენთვის უპირველესია, როგორც ჩვენი ვიზიტორებისთვის, როგორც ტექნიკური კუთხით, ასევე პანდემიის პრევენციიდან გამომდინარე არსებული რეგულაციების გათვალისწინებით ხორციელდება ტურები. გამომდინარე იქიდან, რა რეგულაციებიც უკვე არსებობს საქართველოს მთავრობისა და ჯანმოს მიერ შემუშავებული, ხელმძღვანელობთ ჩვენც ამ რეგულაციებით. ეს არის დეზო ბარიერის გავლა, ტემპერატურის გაზომვა იქნება თუ პირბადის ტარება, ხოლო რაც ვიზიტორს მოეთხოვება, ასევე ამ რეგულაციების დაცვა არის. აუცილებელი არის სოციალური დისტანციის დაცვა, აუცილებელი არის პირბადის ტარება და რა თქმა უნდა, თუ შეუძლოთ გრძნობს ვიზიტორი თავს, უნდა ყველა ვარიანტში მოუფრთხილდეთ ერთმანეთს და ამ შემთხვევაში თავი შევიკავოთ ვიზიტისგან. სხვა შემთხვევაში ნებისმიერ დროს, შესაბამისი ამინდის პირობებში, წინასწარი ჯავშნის საფუძველზე ველოდებით ყველა მსურველს. აღსანიშნავია, რომ კოლხეთის ეროვნულ პარკში 100 მეტ სხვადასხვა სახეობის გადამფრენ ფრინველებზე დაკვირვებისთვის სათვალთვალო კოშკურებია მოწყობილი. პარკში დაცულია ყველა სახის COVID რეგულაცია. მასთან ვიზიტორებს შესვლამდე აუცილებლად თერმოსკრინინგი უტარდებათ.